Полициас მინდა მოუწოდო უბრალოდ არიან ადამიანები პროვოკატორები თქვენ მოგმართავთ ჩემო კარგებო ჩემო ქართველებო ქალბატონებო და ბატონებო ვიღაც ადამიანები პროვოკატორები ატყუებენ მეც დავიქეცი და სხვა ადამიანები დავიქეცი იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი ვიყავით და ეს თემას აღნიშნავს კიდევ ერთი სამაშუტო ტაქსი რომელიც იყო LGBT ადამიანებით გატენილი დაეჯახა ჩვენი აქციის მონაწილეს პატრულიც იქ იდგა და იმედი ამას გამოიძიებენ და ჩვენ ამას არ ვაპატიებთ ესენი თავს დაესხნენ თავიანთ ოჯახის წევრებს ჯობია აგრესიას ჩვენ არავითარ მაგრამ თუ პატრული არ გააკეთეს ამას ჩვენ დავიწევთ ჩვენ თავს მაგრამ მაინც მადლობა პატრულს ყველაფრისთვის არასოდეს მათ შორის ეს არ ახდება რაც ამ ადამიანებს შორის ეგენი ადამიანები ხომ არ არიან არც ცხოველები არიან ეგენი არიან სატანის ნაშიერები როცხედან სააკაშვილის და ბატონო იმისი რა ვიძინავს თავიანევე ბიტანია, უმუშევრობაც აქვს, უღმერთობას ვერავითაც ჩემო კარგო. მაგრამ ვერ იმას შევწოვა. მე შვილი მესდება და
იმას ჩემშულს არ ვათქმები, რომ რაც ახლა აქ ხდება, რომ ეს არის ნორმა. ნამდვილად მთელი საქართველო გამოვალდა. ეს მინდა გითხრა კიდე. ეს არის ის ძველი მთავრობის დაკეთებული, ის ნაცების შემოგდებული, უნდათ სუფთაზე იბრძოლონ და მოიგონ. არ გამოუვათ. არ გამოუვათ საქართველოში. დამთავრდა მიხუისობა, დამთავრდა ნაცობა და დამთავრდა უღმერთობა. მაია ლომიძე.